ხდება ბუნებრივია გაგრძელებული თემას, კვალიფიკაციის თემას, ხარჯების დაბანტვისთვის, იმყოლება დნმ-ის მოთხოვნის გასაშენებლად. თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც აქტიურად იყავით ჩართული ორგა პროექტის ხარჯებში, ამ კვლევასთან დაკავშირებით. რისი თქმა შეგვიძლია ამ ქაოსიდან რაც დღეს გვაქვს ჩვენს სახეზე? ნაწილობრივ უკავშირდება კი ბატონო ეს საკითხი დნმ კვლევას, მაგრამ რა თქმა უნდა სრულად არ არის მასზე დამოკიდებული, არც მისგან გამომდინარე არ არის და ის არ არის ბოლო თქვა ინსტანცია, თუ როგორ უნდა დამთავრდეს ეს დავა. ჩვენი კვლევა დაიწყო სამეცნიერო სივრცეში და მიმდინარეობს დღესაც, ეს არის ეთნოგენეტიკის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, რომლის ხელმძღვანელიც მე გახლავართ და ჩვენ ვაკეთებთ კვლევას ქართული ეთნიკური ჯგუფებისას და მის კავშირს უძველეს ცივილიზაციებთან, ანატოლიას შუამდინარეთის ხალხებთან. ამ კვლევაში ბუნებრივია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ისტორიული გვარების შესწავლა, ვინაიდან ამ გვარებს აქვთ კონკრეტული ისტორია, წარმოშობის ისტორია, არეალი თუ სადა როგორ წარმოიშვნენ და შესაბამისად ბაგრატიონებიც, როგორც სხვა ქართული გვარები, მოხვდნენ ამ კვლევაში და შესწავლილი იყო რამოდენიმე შტო, მაგრამ როგორც ასეთი ტიპის კვლევები, რა თქმა უნდა, კონფიდენციალურია ინფორმაცია პიროვნების შესახებ და შესაბამისად ეს არის მისი საკუთრება ეს ინფორმაცია და ნუ ჩვენი ცენტრის, რომელიც ასევე კონფიდენციალურია და რაც შეეხება ამ დავას, მე ცალსახად განაცხადე, რომ სიხარულიძეთ გამოცხადება ნუგზარ ბაგრატიონის აი ამ შტოს გვარისა, უბრალოდ დილეტანტიზმია და ინფორმაციის არ ქონა, შეიძლება ეს კარგი იურისტი არის, მაგრამ ეს უცხო სფერო არის მეცნიერებისა. რა თქმა უნდა, ამას ვერანაირად ვერ დავადასტურებ, რომ ეს რაიმე კავშირშია სიხარულიძესთან. ან ბატონო, ნუგზარმა ჩაიდარა ეს კვლევა, ხო? კი ბატონო, ერთი დეტალია და მნიშვნელოვანი დეტალი ამ შემთხვევაში, ახან ასეთი აჟიოტაჟი მოყვა უკვე, ამას მაინც უნდა დაზუსტდეს, რომ პირადად ბატონი ნუგზარისგან ჩვენ არ აგვიღია ეს ანალიზი, შვაბი, რომელიც არის ამ კვლევისთვის გამოყოფილი, ეს ამერიკის ლაბორატორია ტეხასში, წაიღო შუამავალმა პიროვნებამ და მოგვიტანა მისგან ეს აღებული ანალიზი. არა, მე ნუ ნამდვილად არა. არა, მაგრამ ის ჩვენი შეთავაზება იყო და მისი ნება იყო ეს და მან მონაწილეობა მიიღო, ასე რომ მე არანაირი ეჭვის საფუძველი არ მაქვს, რომ ეს ნამდვილად მისი ანალიზია. კარგი, ასევე კითხავთ ბატონ გიორგია, ის ჰაბიტო ჯგუფი თუ დადგინდა აი ამ კვლევას? რა თქმა უნდა, დადგინდა. ჰაბიტო ჯგუფმა თუ მოქცა ეს უცნაური ციფრების ერთობა, რომელიც როგორც დამთვალიერებელ მუხრანელის ადვოკატი ამბობს, არის ბაგრატიონების დნმ-ი ჰაბიტო. კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ბაგრატიონების საბჭო ჯგუფი რომელი არის, ამის გარკვევა იურისტების, ადვოკატების და კიდე ფილოლოგების საკითხი ნამდვილად არ არის. ეს საკითხი ვიცით ჩვენ, ეს საკითხი იცის ამერიკის ლაბორატორიამ ტეხასში და იცის რა თქმა უნდა თვითონ ამ პიროვნება. ასაკიბეთ, თქვენს ბაზაში თუ არის დაცული ბაგრატიონების ჰაბიტოტი? რას ნიშნავს ბაგრატიონების? ბაგრატიონია ნუგზარ ბაგრატიონი, ბაგრატიონია იმერეთის ბაგრატიონის და კიდე რუსეთში მცხოვრები რამოდენიმე შტო. კი, სხვა არის. ასე რომ რამდენიმე შტო არის, კი, რამდენიმე შტოს ანალიზი იქნება ჩატარებული, ყველა ინფორმაცია გვაქვს. ხო, ამ ბაგრატიონების რამდენიმე შტოს ანალიზი იყო ჩატარებული. კი ბატონო. და როგორც მეფის ადვოკატი ამბობს, ამ ბაგრატიონების რამდენიმე ჯგუფს მათაც შაუდა ეს ანალიზი. ერთი სუთი ერთის მეფე ესეთ დეფინიციას მოიცავს. ხო. სამეფო ოჯახი, დავითის ადვოკატი. ამბობს, რომ ბაგრატიონების დნმ-დან ამოვიდა ერთი ტიპის ჰაბიტო ჯგუფი. მაგას გეუბნებით, რომ საიდან უნდა იცოდეს ამ ადამიანმა, წიგნი გამოვეცი მხოლოდ მე, თელს პოსტსაბჭოთა სივრცეში არის სამი ესეთი ლაბორატორია. ერთი არის ესტონეთში, რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს, მეორე რუსეთს აქვს მოსკოვში, მესამე გვაქვს ჩვენ. ხო და ეს ინფორმაცია მე მაქვს და დაიბეჭდა ჩემს წიგში. ამ პიროვნებას არ იცის, ეს არის დილეტანტური განცხადება მეთქი და თუ ენდომებად სურვილი დებატებით შეიძლება და საუბარი სამ თემის განხილვა. საიდან იცის ვინმე რომელი ჯგუფი არის ბაგრატიონების? მაგალითად, გვარი ციციშვილები, ასე უძველესი გვარი არის ქართული, შევისწავლეთ რამოდენიმე პიროვნება. საუკეთ სხვადასხვა ანალიზია მიღებული. ვის შეუძლია განაცხადოს, რომ არის თქვა ჰაბლო ჯგუფი J ციციშვილების და არ არის G? ვის შეუძლია განაცხადოს? ეს არის დამატებითი კვლევის საგანი, თუ ვინმეს დააინტერესებს და თუ ჩაერთვება სათანადო ორგანოებს, ჩვენ შეიძლება რა თქმა უნდა ეს კვლევა გავაღრმავოთ, მაგრამ განცხადება იმისა, რომ ჩაუტარეს, ხო ჩვენ ჩავატარეთ ეს ანალიზი. ჩვენ ჩატარებული არის. Ну, შეიძლება მე ერთი ორი პიროვნებას დააინტერესა და თავისი კერძო ინიციატივით ჩაატარეს, მაგრამ იმის განსაზღვრა, რომ არის ეს და არ არის ის,
ამის ცალსახად სამეცნიერო კუთხით რასაც ნიშნავს, ხო, განცხადება შეუძლებელი არის უბრალოდ რა. კარგი, ერთხელაც კითხავთ, უშუალოდ ბატონი უგზარის DNA-ის კვლევა როდესაც ჩატარდა, ამ DNA-ის კვლევამ რა უჩვენა, ანუ უძველესი ქართული გვარი თუ რა უჩვენა? უჩვენა, ხო, რა თქმა უნდა, უჩვენა უძველესი საერთოდ ქართული გენოტიპი ხასიათდება და ეს ჩემი პოზიცია არ არის, სუბიექტურად არსებული პოზიცია არის, უძველესი გენოტიპით, მაგალითად თუ ინდოევროპული ანუ ევროპული ვთქვათ ერების ჰაპლოჯგუფები უფრო ახალგაზრდა არის, ისტორიამაც ისიც ეს რა თქმა უნდა, ხოლო ჩვენი მიეკუთვნება აი კაცობრიობის დასაწყისი თავრო ჩადის აი ჰაპლოჯგუფებს. აი ჰაპლოჯგუფებს არის კი. და აი ამას ამბობს უბრალოდ დავით სადოკატი რომ მაგრატიონების შტო არ უნდა იყოს ძველი ქართული ჰაპლოჯგუფის, იმიტომ რომ ის ხომ დავით სასკლანის გენიდან მოდის, ამას ეძახის ის. ხო და ამიტომ ლაპარაკობ ეს ისტორიკოსებისა და გენეტიკოსების გადასაწყვეტი საკითხი არის, ვინაიდან ჩვენ კარგად ვიცით და ისტორიაში წერია საიდან მოდის მაგრატიონთა შტო, ნუ პირადად მე ვიზიარებ მათ ჭანუ ანუ ლაზურ წარმომავლობის ვერსიას, რომელიც რა თქმა უნდა ასევე უძველესი და ქალდეური არის და ამაზე სტატიებიც აქვს მე დაბეჭდილი თავის დროზე რამოდენიმე გაზეთში, ხა რეკლამორ ვარ გამოვიდეს, იმით ვარ დავასახელე ხოლმე ამ გაზეთებს და ეს მე განცხადებული მაქვს, რომ ამ ქართული გენებიდან მოდის, სწორედ თუნდაც თუ ვინმეს რაიმე თქვა ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ ებრაული შტო არის, ხო, ბაგრატიონების არის ეს ვერსია, ხო, შეიძლება ვიღაც ეცხენოს კიდეც, ახლა მე ყავ მარტო ამ კუთხით ვთქვა. თვითონ ებრაული გენოტიპიც კი და საერთოდ ყველა ძველი ცივილიზაციის გენოტიპები სათავეს იღებენ ქართული ჰაპლოჯგუფებიდან. ასე რომ ქართულზე ძველი ვერანაირად ვერ იქნება თუნდაც ის ებრაული ჰაპლოჯგუფი. ამაში ეს ბაგრატიონების DNA-ის ანალიზი თუ ემთხვევა მაგალითად ვენამბობთ რომ მეორე ნახვებიო რომ ბაგრატიონების შტო ლაზურ ჭანური კი. აი ამას თუ ემთხვევა ბაგრატიონების მე მინდა გითხრათ რომ ბაგრატიონების სხვადასხვა შტო იმერეთის ბაგრატიონებით საერთოდ უნდა იცოდეს საზოგადოება მარტო უხრამბატონებისა და გრუზინსკების შტოზე ლაპარაკობენ, სხვადასხვა შტოები არსებობს, სხვადასხვა პიროვნებები არსებობს, არის სხვადასხვა. ანუ ბატონი უგზარი ხო არის კახეთის? კი, კახეთის, ანუ ერთიანი საქართველოს სამეფო შტო, კი. აი იმათ DNA-ების კვლევის ბაზა თუ არსებობს მაგითაც აი ერთიანი საქართველოს მეფეების ანუ არა, ჩვენ საქმე ქონდა ცოცხალ პიროვნებებთან, თუმცა აღებული იქნა ერთი ძვლის ნიმუშიც, მაგრამ ის კიდე გადასამოწმებელია, ის ძალიან ზვირიგეს ავსტრიაში ჩატარდა მისი კვლევა, ამ ძვლის ნიმუშიც და ის ძვლის ნიმუშიც თქვათ მუხრან ბატონების იყო და არა გრუზინსკების. ჩვენ დიდი ხანია ვაყენებთ საკითხს, მაგალითად გვაქვს ნეშთი ასტრახანში, იცით თქვენ ქართველი მეფეების და შეიძლება აღებული იქნეს ეს ნიმუშიც. ანუ ჩვენ ვიყავით სამეცნიერო სივრცეში ამ კვლევის დროს. ეხლა ეს დავა არის სხვა სივრცეში, ნუ რაც თქვენ დაგაინტერესებთ მე იმაზე კი პასუხებ, თუმცა სხვა სფეროშიც ამაქვს რა თქმა პასუხები. მარტო ამ დენემით ვერ შემოიფარგლება საქმეც მაგაშია. სამართლებრივი და იურიდიული საკითხები არ წყდება იმასე, თუ გინდათ იცოდეთ თქო, აი ეს კონკრეტული პიროვნებას დენემი იმისი არის თუ არ არის, საქმეც მაგაშია ეს. ანუ სადაოდო გახადა დავითის მხარემ და დააშკარავოს სწორედ ეს საეჭო წარმოება. კი ბატონო, და ეს საკითხი უნდა დასრულდეს კომპეტენტურად, მარტო ერთი ჩემი განცხადებით ეს არ დასრულდება. მაშინ საჭირო არის მაშინ თავისუფალი ნებით მონაწილეობა თვითონ ბატონი ნუგზარის ასე ძალადობით ადამიანს ვერ ჩაუტარებენ ანალიზს. კი ბატონო, თქვენი განცხადებას არ იძლევა ზუსტ პასუხს ამ თქვენს ვარაუდის. ეს არის, არა, ვარაუდის კი არა, ჯერ ერთი კითხავით, რომ ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია და ვერ გაქცევთ მე ხელი მაქვს მოწერილი იმ 1200 გვარის წარმომადგენელთან, რომელთაც ანალიზი ჩაიტარეს. ეს ჩემი მოგონილი არ არის, ეს არის DNA კვლევის ცენტრი, შეგიძლიათ შეხვიდეთ, Family Tree DNA არის ასეთი საერთაშორისო ცნობილი ლაბორატორია და მისი ნომერი პირველი მოთხოვნა ეს არის კონფიდენციალური, იქ არის ციფრებით მითითებული DNA-ის ანალიზები. აი ამას გეუბნებით თქვენ რომ როდესაც ადვოკატი აჩენს გვარს სიხარულიძეს, რომ და ეს ციფრები რომ აქვს მუხრან ბატონების ანალიზის, არა? უნდა მოიტანოს ასევე სიხარულიძის იგივე ციფრები. სად არის სიხარულიძის გენეტიკა? ჩატარებული გაქვს სიხარულიძეებზე? სიხარულიძე არის ძალიან დიდი გვარი, ისე როგორც კაპანაძე და ჯაფარიძე და რა ვიცი, გელაშვილი, ძალიან დიდი გვარი. და იმ გვარებში არის განსხვავებული ჰაპლოჯგუფები, ანუ ნიშნავს იმას, რომ აი ამ დიდი გვარები რომ არის, ერთი წინაპარი მას არ ხოლი. ამას ნიშნავს ეს. რა კავშირი იკვეთება ბაგრატიონებსა და სიხარულიძეებს შორის? მე რაც ინფორმაცია მაქვს ჩვენ რაც გვაქვს, ხო, იმასთან არანაირი კავშირი არ იკვეთება. შეხება არ აქვს ამას. ამიტომ, როდესაც მუხრან ბატონის ადვოკატი აცხადებს, რომ სიხარულიძეაო, პირველ რიგში მარტივი მოქმედება ჩასატარებელი ამ პიროვნებას, როგორც იურისტი და ადვოკატი უნდა წავიდეს და იმ სიხარულიძის თამომავალს აუგოს ანალიზი და თქვას,
აი ამის აპლო ჯგუფი ეს არის. გასაგებია, როგორ უნდა დადგინდეს და როგორ უნდა გაიგოს საზოგადოებამ და ყველა, რომელს ნამდვილად საკრატიონია. უნდა ჩაიტაროს საკუთარი ნებისმიერი ანალიზი. რომც ჩაიტაროს საკუთარი ნებისმიერი ანალიზი, მაგას გეუბნებით კიდევ, რომ არსებობს იმერეთის შტო, ჩვენ მასას ჩაუტარეთ ანალიზი. არსებობს იმერეთის შტოის შტოს ბაგრატიონი. არსებობენ რუსეთში, ასევე ბაგრატიონები ცხოვრობდნენ, იმათაც ჩაუტარეთ ანალიზი. და მე გეტყვით, რომ უხრან ბატონების ანალიზი, აი რუსეთში რომ ჩავატარეთ იმის განცხადების უფლება ეხლა იმ ადამიანს მოგწო და შემიძლია თქვა, არ ემთხოვა ერთმანეთს. და კიდე გასარკვევია, უხრან ბატონები არიან ბაგრატიონები თუ ის რუსეთში მცხოვრები ასევე ბაგრატიონები. ასე რომ ჩაუტარეს აქ თქვა უხრან ბატონებს მარტო ანალიზი და ერთი ჯგუფი მისცა ბუნებრივი ერთს მიგცა და ერთი წინაპარი ყავდათ მათ. მაგრამ სხვა ბაგრატიონს სხვა ყავდა, იმერეთის შტოს კიდე სხვა ყავდა და აქ ჩვენ ვივდივართ ისტორიულ წიაღსვლებში. ამაში არის საქმე. ანუ ჩვენ გვინდა საზოგადოებას, ხოლოს საზოგადოებაში გააჩინეს ეს ლიხმის ნიშნები თავად ამ სამეფო ოჯახის წარმომადგენლებმა, ხო? 21 საუკუნეში. კი ბატონო. ანუ საზოგადოებას აინტერესებს ბატონი უძარის ჰაბიტო გუფი, თუნდაც რაღაც ანალიზი, ემთხვევა თუ არა და არის თუ არა გაერთიანებული მეფის გენეტიკის. ამისთვის საჭირო არის კიდევ ერთხელ გეუბნებით ნამარხი ძვლების ანალიზის გაკეთება. თუ ეს გაინტერესებთ და ეხა უხრან ბატონს რო სხვა აქვს და რუსეთში მცხოვრ ბაგრატიონს სხვა და იმერეთის ბაგრატიონს სხვა, აქედან რომელია ნამდვილი ამის დადგენა ძალიან რთული არის. რატომ არ უნდა იყოს თქო იმერეთის შტოს ბაგრატიონი, ირაკლი ბაგრატიონი, მისი აპლო ჯგუფი უფრო ბაგრატიონის ვიდრე უხრან ბატონის? მე არ ვიცი რა პრინციპით ხდება ეს. მithumet უხრან ბატონის ბაგრატიონები იყვნენ ერთი სათავადო შტო, ანუ ატარებდნენ გვარს ბაგრატიონისას. ხოლო სამეფო ხაზის პირდაპირ თავმოვალი, ეგ ეხლა საკამათო ნამდვილად თამენგონი არ ის გაუხდია, ნამდვილად არის ნუზარ ბაგრატიონის შტო, მისი мама პეტრე და ბაგრატიონი. საკამათო გახარდა თავად დავითის მხარემ და ამბობს რომ ისინი მემკვიდრე დააღიარებენ ბატონ ნუზარს, მაგრამ ამბობენ რომ ნუზარის ბაბუა არისო ნამდვილი შვილი პეტრეს შვილი პეტრე აყოფილა. გასაგები ამას ხო გეუბნებით, მე ვერანაირად ესე ვერ განვაცხადებ ამას, ჭირდება შესაბამისი კვლევა. იურიდიული საკითხიც არის ეს, მაგრამ ასევე რა თქმა უნდა გენეტიკოსების საკითხია. ანუ საკითხი მხოლოდ შეკითხვის გადაშენებაა, ან ზეკარი გამოსავალი. არა, არსებობს რამოდენიმე გამოსავალი, თუ ეხა ჩვენ გვაინტერესებს უფრო ხომ აკვლევა და ჩვენ ცენტრს ნამდვილად აინტერესებს ეს კვლევა, საჭიროა ნამარხი ძვლების შესწავლა, რომელიც გითხარით ასტრახანში ყავს ჩვენ ორი მეფე, თეიმურას მეორე და ვახტანგი. არიან იქ ეს პიროვნებები, ხო და თეიმურას მეორე არის პირდაპირი შტო ამ კახეთის ხაზისა. ეს ამ ყველაფრის დამოუკიდებლად რაც ეხა ხდება 2010 წლიდან ვაყენებდით საკითხს, ვიწერეთ კიდეც იქ რუსეთის ლაბორატორიას თქო ეს ხოლმე საფრთხეთო დნმ-ის ანალიზი ჩაგვეტარებინა. საერთოდ არ იყო ეს თემა იმ დროს. უბრალოდ გვაინტერესებს ჩვენ ძველი გვარების კვლევა. ა არ ყოძლევენ ნებართვის ხასტრახანშია და უნდა შეგვიშვან და აგვაღებინონ ეს ანალიზი რა. ასევე შეიძლება სხვათა შორის თურქეთში, ასე თქვა, მეგობრულად დეკლარირებული სახელმწიფოა, ძალიან ბევრი ბაგრატიონთა საფლავებია, მასთანაც გაკეთეს. უბრალოდ ჩვენი ცენტრი, ასე თქვა, აქამდე ამ ყურადღების ცენტრში არ იყო. დიდად ეხა მე იმედი არ მაქვს, რომ ამის შემდეგაც ვინმეს დააინტერესებს ისტორიული ანალიზი და ბაგრატიონთა და სხვა გვარების კვლევა. მაგრამ თუ დაინტერესდებიან, სხვათა შორის უფრო მნიშვნელოვანი შედეგი დაიდება, ვიდრე ამ გვარის ასტრახანი თურქეთი. კი ბატონო, თურქეთში ჩვენ შეიძლება ჩავიდეთ, ხოლმე ხა მიმდინარეობს ოშკის და იშხანის რესტავრაციო მომენტები და იქ ყველა მიცი, ყველა ისტორიკოსმა რომ არის ბაგრატოვანთა საძვალე. ხო და თუ ქართული სახელმწიფო და სახელმწიფოს თუ არ ცალია ეს, თუ არსებობენ რაიმე ან უნივერსიტეტები, ალბათ კერძო უნივერსიტეტების იმედი შეიძლება გქონდეს, ორ საქმეს გააკეთებენ: ნათლს მოხფენენ როგორც ამ დავას, ასევე ნათლს მოხფენენ საქართველოს ისტორიის ძალიან საინტერესო დეტალებს. თუ რა ჰაბლო ჯგუფი ქონდათ ბაგრატიონებს, ადვილი გასაგებია თურქეთში მაინც ეს მეგონი შესაძლებელი უნდა იყოს. როგორ არ ა კი ბატონო, მე დეკლარირებული პოზიცია მაქვს საერთოდ ჯართან დაკავშირებით, ვიცი რომ ეს პრობლემა არსებობს,
გიურჩის ინიციატივამ შექმნა ეს კაზუსი. სხვათა შორის მე დავაფუძნე ასევე ორგანიზაცია, ეს არის ფარული ქრისტიანების, თურქეთში მცხოვრები ფარული ქრისტიანების ორგანიზაცია. Da matats udgeba zustad igive mukhli da matats sheuzliat ar tsavidnen jarchi am organizatsiis tsevrebs samtsukharot mas media amas aramakhvilebs kholme kuradgebas ras mis intereshen kholot mas ashukebs da tkuens kitkhos upasukheb rom mag initsiativebit es saketkhi ver mogvardeba saketkhi marto sheilia mogvardes sakartveloshi professionaluri armiis shekmis kutkhit kholod am kutkhit vinaidan ratkma unda tu romelime konfesias gamoqop და იმ უფლებას არ მისცემ, რომელსაც სხვას დისკრიმინაციის ელემენტებს ის შეიცავს და ამ კუთხით წასვლა გვაძლევს მეორე უკიდურესობას, როგორიც არის თქვა გირჩის ინიციატივა, მას და მის დაგვარი, თქვა იგივე ჩემი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც შეიძლება ყველა გავანთავისუფლოს ჩვენ ჯარიდან და ყველა დარჩება ისე ამ საქართველოს სახელმწიფო შეიძლება დარჩეს ჯარის გარეშე. თუ ამ კუთხით წავალთ. და ამ კუთხით არ წასვლა კიდე, რა თქმა უნდა, ნიშნავს ვიღაცების უფლებების შელახვას. ასე რომ ჩვენ უნდა წავიდეთ ერთადერთი გზა გვაქვს, ეს არის ნატო სტანდარტები, ჩვენ უნდა წავიდეთ აუცილებლად პროფესიული არმიის შექმნის კუთხით.